აი ბიძინა ივანიშვილთან რომ არასდროს სექსი არ მექნება, ეგ რატო? არ მოგწონს ფიზიკურად? ფიზიკურად არ მოგწონს, არც ფიზიკურად არც გონებს. 3 მილიარდი რომ მოგწეს? ყველაფერს ფულით ვერ იყიდი. ადამიანები ამბობენ, ვიცი, ციხეში იჭდა, რომ მათ ცემდნენ. ადამიანები ამბობენ, ჩემო კარგო, უმიზეზოთ, არაფერი არ ხდება. ანუ მიზეზით ცემდნენ? არავინ არავის არ ცემდა, არა, არავინ არავის არ ცემდა. აი, იტყვებია? ხო, არავინ არავის არ ცემდა. ეხლა, როდესაც სხვა შორს ფსიქოლოგია ნასწავლი მაქვს და ციხის ეგრეთ წოდებული ვინც არის იქ იმის მოვალეობა არის რომ იყოს მკაცრი ეს არის ყველა ადამიანს ჩვენ გვაქვს ჩვენი როლის თეორემა ხო როლი გვაქვს ყველა ადამიანს მორგებული შესაბამისად იმ ადამიანს როდესაც სიტყვაზე თუნდაც იყიდის საჯელს მე ძალიან ბევრი ეს მომისმენია რომ ამას არ ვაკეთებდით იმას არ ვაკეთებდით და ნუ ეხლა ავტომატურად ვიღაცა შეიძლება ან დუბინკა მოხდეს ან რაღაც როცა არ ემორჩილები შიდა განაწეს თორე ესე სცემდნენ უკაცრავად ესე უმიზეზოდ ვინმე ვინმე სცემდა ეს ცოტა არის შემძლია თამამატვა რომ ეს არის უბრალოდ ნუ არ ვიცი ორის დონეზე ერთმა თქვა იმან მე ნათესავს მოუყვა და ესე ვრცელდება ზოგადად საქართველოს არის ერთი დიდი ჭორის ბუდე. რომელი ფილოსოფოსი მოგწონს? კანტი, ჰეგელი. ვენიტი მოგწონს კანტი. ეს უკეთ ჩავჭერული შეკითხვა. ისე უბრალოდ მოგწონს? ისე უბრალოდ არა. მაგალითად ძალიან მიყვარს როგორც ასეთი მაგალითად ციტატების კითხვა, რომლებსაც ხშირ შემთხვევაში ვიშველია ხოლმე რეალურ ცხოვრებაში. რომელი ციტატა გიყვარს კანტის?